მქონდა ჩვენი ერთგული მაყურებელი უკვე შეეჩვია ყოველ სამშაბათ სხვადასხვა ძალიან ცნობილ წარმატებულ ნიჭიერ ქართულ ქალბატონებზე ამბების სმენას და რა თქმა უნდა დღესაც გავაგრძელებთ ამ ტრადიციას და უნდა გავიხსენოთ ქართული მშვენიერების ერთ-ერთი მთავარი სიმბოლო განუმეორებელი ლიანა ასათიანი. მისი სილამაზის აღმოსავლური შტრიხები და რენესანსული ხასიათი. ის გაურბოდა უეცრად მოსულ პოპულარობას და როდესაც ლანა ღოღობერიძე თავადის ქალ მაიაში მთავარ როლზე აიყვანა და ტრაგიკული პერსონაჟის განსახიერება ანდო ჩანაფიქრი გამართლდა. ლიანამ ეს როლი შესაშურად შეასრულა, ღოღობერიძე კი აღნიშნავდა. ლიანას ნამდვილად საბედისწერო გარეგნობა ჰქონდა, მიმზიდველი, ძლიერი ხასიათი. ასეთი ქალი ზღვაში უნდა შესულიყო და აღარ გამოსულიყოვო. ლიანა ასათიანი ძალიან ბევრს ბედის ნებიერა ეგონა, თავად კი აღნიშნავდა. ასეთი წარმოდგენა ჩემზე იმიტომ არსებობს, რომ არასოდეს არ წუწუნებ, არასდროს მithქვამს მიჭირსო. მსახიობი ცხოვრების ბოლომდე ასეთად დარჩა, არასდროს ყვებოდა ბედისწერის სირთულეებზე, ავადმყოფობებსა და ოჯახურ კრიზისებზე. 8 ივლისი გახლავთ მისი ხსოვნის დღე, კინოვარსკვლავი 2014 წელს 88 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბავშვობიდან ესწრებოდა დრამატულ თუ საოპერო სპექტაკლებს და სცენაზე ნანახ პერსონაჟებს სახლში უკვე დიდ სარკესთან განასახიერებდა ხოლმე, მაგრამ მაშინ ჯერ კიდევ ვერ წარმოიდგენდა, რომ სულ მალე კინო მის ბედისწერად იქცეოდა. 16 წლის იყო, როდესაც მარჯანიშვილის თეატრში მორიგ სპექტაკლზე მისული ანტრაქტზე უცნობმა ადამიანმა გააჩერა. ფილმ გიორგი სააკაძის შემქმნელები თეკლა დედოფლის როლის შემსრულებელს ეძებდნენ და ეს რა თქმა უნდა თეატრშიც ვრცელდებოდა ეს ეძების პროცესი. ამ დროს ლიანა უკვე მსახიობობაზე ოცნებობდა კიდეც და კინემატოგრაფისტებმა გამოკითხეს ვინაობა მას და ფილმში გადაღება შესთავაზეს, რაზეც რა თქმა უნდა განუცხადა თანხმობა. თავად ასე იხსენებდა დიდ რეჟისორთა შეხვედრას: რამდენიმე დღეში მიხეილ ჭიაურელთან გამოვცხადდი, უამრავი ხალხი დამხვდა, ერთი გაკნაჭული გოგო რომ დამინახეს გაოცდე. მიხეილ ჭიაურელი კი აღფრთოვანებული შემომყურებდა, შემდეგ მომიბრუნდა და იქ მყოფებს კითხა: მოგწონთ? ყველამ თავი დაუქნია. ბუმბერაშ რეჟისორს უარს ვინ გაუბედავდა. ამ ფილმმა მაშინ ფურორი მოახდინა, ახლა რაც უნდა გადაიღონ, ასეთი აჟიოტაჟი არ მოხვდება, იხსენებდა მსახიობი. ლიანა ასათიანი პირველად მაყურებელმა 1943 წელს ეკრანზე გამოსულ გიორგი სააკაძეში ნახა. სწორედ ეს ამბავი მოგისხეთ ახლა. სკოლის დამთავრების შემდეგ რა თქმა უნდა მარტივად შეეძლო ჩაებარებინა სამსახიობო ფაკულტეტზე, რა თქმა უნდა ამის წინაპირობა უკვე ჰქონდა მას ცხოვრებაში, თუმცა ასათიანმა სამედიცინო ინსტიტუტში სწავლა ამჯობინა. გასაკვირია რა. აკაკი ხორავა და შალვა ღამბაშიძე თეატრებში იწვევდნენ მას უკვე, მაგრამ ის ამ შეთავაზებებზე ამბობდა უარს. პირადად იყო მომსწრე იმისა, რა რთული იყო მსახიობის ცხოვრება. ახსოვდა, როგორ მოდიოდნენ გიორგი სააკაძის რეჟისორ მიხეილ ჭიაურელთან ცნობილი მსახიობები და მცირე როლებსაც კი სთხოვდნენ, ეხვეწებოდნენ მასიურ სცენებში, მაინც გვათამაშეო. აი ესეთი ამის შემხედვარე ფიქრობდა, თუ მსახიობი გახდებოდა და ასეთივე მდგომარეობაში მოუწევდა ყოფნა, თავადაც შეძლებდა თუ არა რეჟისორისთვის როლის თხოვნას. მას არ შეეძლო მხოლოდ კინოზე და რეჟისორის სურვილზე ყოფილიყო დამოკიდებული, ისე როგორც იმ დროის ძალიან ბევრი მსახიობი. ამიტომ გადაწყვეტა სხვა პროფესია აერჩია. ეს რომა და პარალელურად თუ იქნებოდა შემოთავაზება კინემატოგრაფიდან, რატომაც არა, უარს არ იტყოდა. აი ესე პრაგმატულად გადაწყვიტა მისი პროფესია, დაამთავრა სამედიცინო ინსტიტუტი და ერთხანს ექიმადაც მუშაობდა. პარალელურად იღებდნენ ფილმებში, თუმცა მისი სამედიცინო კარიერა მოგვიანებით მაინც კინემატოგრაფიის გამო დასრულდა. მეორე კურსზე გადადიოდა, როცა გიორგი სააკაძე საბჭოთა მაყურებელმა პირველად იხილა ეკრანზე. ბლოკბასტერმა საკავშირო მაყურებელი შოკში ჩააგდო და ეკრანს მიაჯაჭვა. ასათიანი ვარსკვლავად იქცა და მსახიობს ქუჩაში გადაადგილება უკვე გაუჭირდა. ხალხთან ურთიერთობა მაქსიმალურად შეამცირა, უფრო მეტიც ინსტიტუტში აკადემიურიც კი აიღო და ყველა აკვირდებოდა ამის გამო, თავს მუდამ უხერხულად გრძნობდა. თავად ამბობდა: იმ სახელის ღირსად არ თვლიდი თავს, რაც კინო მომცა და არ მინდოდა პირისპირ შევჩეხებოდი მაყურებელსო. გიორგი სააკაძის შემდეგ ლიანა ასათიანს ჭირვეულ მეზობლებში იღებენ. სწორედ ამ ფილმის გადაღებისას გაიცნობს თავის მომავალ მეუღლეს, კომპოზიტორ დავით თორაძეს.
ლიანა 20 წლისა, პოპულარობის მწვერვალზე. 23 წლის დავით თორაძისთვის კი ეს პირველი ფილმია. თუმცა იგი 21 წლის უკვე კინოსტუდიის დოკუმენტური ფილმების საესტრადო ორკესტრის სამხატვრო ხელმძღვანელი იყო. ესეთი ნიჭიერი ახალგაზრდების შეხვედრა ფასდაუდებელია ლიანა ასათიანის ღვაწლის შვილების, ლექსოსა და ნინოს წარმატებაში. თუმცა განსაცდელი ძალიან ბევრი გადაიტანა. ახლა ცოტას მოგიცხოთ სწორედ ამ განსაცდელების შესახებ. ლიანა ასათიანისა და დავით თორაძის ვაჟი, მსოფლიოში სახელგანთქმული პიანისტი ლექსო თორაძე 80-იანი წლების დასაწყისში გასტროლებზე წავიდა და უკან არ დაბრუნდა. რამდენიმე თვეში მშობლებმა ლექსოს წერილი მიიღეს, რომელშიც ის უცხოეთში დარჩენის მიზეზზე საუბრობდა და იმასაც წერდა, თუ რა მძიმე იყო მისთვის ამ გადაწყვეტილების მიღება. წერილში ვკითხულობთ: დედა, შენს დაბადების დღეს, 6 დეკემბერს, მე რახმანინოვის მეორე საპორტეპიანო კონცერტს ნიუ-იორკის ლინკოლნ ცენტრში, ევერი ფიშერის დარბაზში დავუკრავ. ეს ყველაზე დიდი დარბაზია ნიუ-იორკში, კარნეგი ჰოლზე დიდიც კი. შენი ადგილი ყოველთვის თავისუფალი იქნება, ვიდრე დავუკრავის, ყოველთვის შენ დაგელოდება დედა. კონცერტიდან შემოსულ ანაზღაურება შენ სახელზე მთლიანად შევწირა ნიჭიერ და პერსპექტიულ ახალგაზრდებს. მთავარია, მინდა მაგრად იდგე ამ განსაკუთრებით მძიმე საათებში. მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი მე გამოვიწვია, გახსოვდეს, ახლა ჩემთვის გაცილებით ძნელია, ვიდრე თქვენთვის, რადგან მე აქ სრულიად მარტო ვარ. გთხოვ, გაუძლო 2-3 თვე და შემდეგ ვეცდები რაღაცით გაგახაროთ. ასეც მოხდა. წლების მანძილზე ლექსო თორაძის კონცერტებზე იდგა ერთი ცარიელი სავარძელი, რომელიც დედამის, ლიანა ასათიანს ელოდებოდა. ასათიანი იყო პირველი დედა, რომელსაც კაგებემ ნება დართო, ეგრეთ წოდებულმა კაგებემ ნება დართო საზღვარგარეთ წასულიყო და შვილი მოენახულებინა. რად დაждდებოდა ალბათ ეს შეხვედრა. გადაწყდა ამერიკის შეერთებულ შტატების სახელმწიფო მდივნის ჩარევით და 1988 წელს ჩავედი ამერიკაში და ვნახე 5 წლის უნახავი შვილი, იხსენებდა მსახიობი. იმ ფაქტმა, რომ საბჭოეთიდან ცნობილ პიანის დედა ჩასდიოდა, პრესის ინტერესი რა თქმა უნდა გააღვიძა და დედაშვილს რეპორტიორების თვალწინ მოუწიათ პირველი შეხვედრა. იძულებული გახდნენ შეეკავებინათ ემოციები, რამაც ერთგვარად გაუადვილა ლექსოს დაქვრივებულ დედასთან შეხვედრა. შემდეგ People Magazine-მა დაწერა, გამოვიდა ლექსოს დედა შავი თმით, კარდინალის იერით. ეს ალბათ ყველაზე ემოციური მომენტი იყო მათი დედაშვილობის ისტორიაში. 2010 წლის 20 მაისს ვარსკვლავის გახსნაზე ლიანა ასათიანი უბედნიერესი დედა იყო, რადგან გვერდს ამ დღისთვის უცხოეთიდან საგანგებო ჩამოსული შვილები ლექსო და ნინო თორაძეები უმშვენებდნენ. უძლიერესი ლიანა ასათიანი თავად წერდა: შეიძლება კინოხელოვნებაში მეტის გაკეთება შემეძლო, მაგრამ რაც მთავარია, კარგი შვილები აღზარდე. კარგი შვილები კი წაუგებელი ბიზნესია. ლიანა ასათიანი სულ 14 ფილმში არის გადაღებული, გამორჩეულია მისი სახეები კინოსურათებში: ციალა, ჭირული მეზობლები, დაუვიწყარია მის მიერ ნათამაშები მეორე მარინე ფერაძე, რა თქმა უნდა, წრიჭინიდან, რომელიც ლეილა აბაშიძის გმირს ჭკვიანურ რჩევებს აძლევდა. უნდა აღნიშნოს ქეთევანის გმირი ფილმში „ეთერი სიმღერა“, თავადის ქალი მაია ფილმიდან „ერთი ციის ქვეშ“, დედოფალი გურანდუხტი მაციხვიტიადან, თალავგა კოლონკელიძის მეუღლე დიდოსტატის მარჯვენიდან. მოკლედ ასეთი საოცარი ისტორია აქვს ლიანა ასათიანს. კინოში ხშირად თამაშობდა კოლმეურნეებს, გლეხქალებს, აზნაურიშვილს, რომელიც დედოფალი ხდებოდა, თავადის ქალ მაიას, ფხობის ერისთავის მეუღლეს, ქალწკახეთის თუ სამეგრელოს დედოფლებს. გარეგნობა აძლევდა ძალიან დიდ დიაპაზონს, ასე ვთქვათ, ბევრნაირი ქალის შესრულებისთვის, მაგრამ ის თავად იყო უგვირგვინო დედოფალი, რომელმაც წარმოუდგენელი სირთულეების გადალახვა შეძლო და კომპრომისზე საკუთარ სინდისთან არასოდეს წასულა. ასეთი დიდებული ქალბატონის სახე შემოგთავაზეთ მისი ცხოვრების ორი მხარე. აი, საკუთარ ვაჟიშვილთან ერთად გადაღებული ფოტოც აღმოჩნდა ჩვენს არქივში, რა თქმა უნდა. ასეთი სილამაზის ქალბატონი, ასეთი მნიშვნელოვანი სტატუსით დედა, რომელმაც თქვა, რომ შვილები წაუგებელი ბიზნესია. ეს ფრაზა ძალიან გენერალურად მეჩვენება. დიდი მადლობა. მადლობა ძალიან დიდი ამ ამბების თავმოყრისთვის ჩვენს აქვს და გიერთები არჩილა ჩვენს სტუმარს დილან თუ გიბოთო.